მოდით კიდევ ერთხელ მომახიანად მივესალმოთ ოლიგარქ ივანიშვილის პირად ტყვეს პოლიტპატიმარ ნიკა გვარამიას. გულწრფელად ვიტყვი, რომ ჩვენთვის ძალიან მძიმეა, როდესაც საკუთარი ქვეყნის ხელისუფლებას კოლაბორაციონისტს ეძახენ. იმიტომ რომ არაფერია იმაზე უფრო მძიმე, არაფერია იმაზე უფრო ბინძური, არაფერია იმაზე უფრო ცუდი და მდაბიო, ვიდრე საკუთარი ქვეყნის ეროვნული ინტერესების ღალატი საკუთარი გამორჩენის მიზნით. მაგრამ ივანიშვილმა შემოგთავაზა რუსული ოლიგარქია. ივანიშვილმა შემოგთავაზა სისტემა, სადაც ის ანადგურებს ყველანაირ სახელმწიფოებრივ წარმონაქმს. ის ანადგურებს პრეზიდენტის ინსტიტუტს. ის ცდილობს განადგუროს საქართველოს მესამე პრეზიდენტი. ის ცდილობს განადგუროს მოქმედი პრეზიდენტის ინსტიტუტი და პოლიტიკურ კომენტატორად აქციოს ქავატონი ზურაბიშვილი. მან განადგურა პარლამენტი, სადაც მონური ერთგულების ნიშნით დაკომპლექტებული სიტ განადგურა და რუსეთუმეობა აქცია ერთდროს ცნობილი სპორტსმენები, ექიმები, წერლები და ასე შემდეგ. მან განადგურა აღმასრულებელი ხელისუფლება. ჩვენ ხავს დაუფიქრეთ, მეგობრებო, ჩვენ ხავს დღეს თავრობის მეტაური, რომლის ყველა სიტყვით გამოსვლა არის ამ ქვეყნის სირცხვილი. ჩვენ ხავს პრემიერ-მინისტრი, რომლის სიტყვის გამოსვლას იმეორებს მარგარიტა სიმონიანის სალავიოვი და სხვა რუსული ჯუჩხი. აი ესეთ რეალობაში ვცხოვრობ ჩვენ. ივანიშვილმა გაანადგურა თვითმართველობა და საკრებულოების გაქცეული ადამიანები რეგიონებიდან და საკრებულოს თანამშრომლები აქცია სოციალური ქსელების ტროლბოტებად. აი ეს რეჟიმი შემოგთავაზა ივანიშვილმა. მაგრამ მე ასევე მინდა მივმართო აუცილებლად იმ ადამიანებს, ვინც ახლა ტელევიზორში გვისმენს და გვიყურებს. საქართველო დგას ისტორიულ გზაგასაყარზე. ჩვენ ან დავიმკვიდრებთ ჩვენ ადგილს და შევალთ ჩვენთვის გაღებულ, ფართოდ გაღებულ კარებში, სადაც გვექნება ევროპული მშვიდობა, ევროპული სტაბილურობა, ევროპული უსაფრთხოება, ევროპული კეთილდღეობა, ევროპული განათლება, ევროპული ჯანდაცვა, ევროპული ხელფასები და პენსიები. ან საქართველო გადაიქცევა რუსეთის გუბერნიად და დაუბრუნდებით 90-იანების ქაოსში. დაუბრუნდებით კორუფციის მორევში, მკვლელობებში, გატაცებებში. იმიტომ რომ ეს არის მხოლოდ რაც ხდება რუსულ გუბერნიებში. ამიტომ გარბიან რუსული გუბერნიიდან თვით რუსები. ბოლოსკენ მინდა აუცილებლად ასევე მივმართო პოლიტიკურ პარტიებს, პროდასალურ პოლიტიკურ პარტიებს, პოლიტიკურად აქტიურ ადამიანებს და იმათ ყველა იმ ადამიანს, ვინც აქტიურად არის ჩართული ჩვენი ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში. მეგობრებო, ჩვენ შეიძლება ყველას კონდეს განსხვავებული აზრი იმასთან დაკავშირებით, საქართველო როგორ უნდა ატარებდეს ამა თუ იმ რეფორმას. ჩვენ შეიძლება ჰქონდეს აბსოლუტურად განსხვავებული აზრები სხვადასხვა საკითხებზე. მაგრამ დრო არის რუსეთუმეობის წინააღმდეგ და საქართველოს გარუსების წინააღმდეგ ყველამ გადავდოთ ჩვენი პიროვნული საკითხები და პიროვნული განსხვავებები. მხოლოდ და მხოლოდ ერთიანობა გარუსების წინააღმდეგ გადაარჩენს ამ ქვეყანას. და აუცილებლად მინდა ასევე ციტირება მოვიყვანო აგაგი წერეთლის. ასევე სამწუხაროა, რომ ვაჟამ შაველას, ილია ჭავჭავაძის და აგაგი წერეთლის წართმევასაც ცდილობენ დღევანდელი ამ ქვეყნის ცირე ადამიანთა ჯგუფი, რომელიც მოკალათებული არის სათავეში. თავისუფლება არავის ტანჯვით და მოთმინებით არ მოუპოვებია. ტანჯვის და მოთმინების დრო არ არის, დრო არის მოქმედების, დრო არის ჩვენი ისტორიული ადგილის დაკავების ევროპაში. და ჩვენ ეს ადგილი აუცილებლად უნდა დავიკავოთ და აუცილებლად უნდა გავხდეთ თაობა, რომელიც ამ ქვეყანას ევროკავშირში შეიყვანს. ეს არის ისე ახლოს, როგორც არასდროს. კიდევ ერთხელ გაუმარჯოს ნიკას. ნიკა გვიყურებს ახლა, მოგესალმებით, შენთან ერთად ვართ. გაუმარჯოს პოლიტიკურ პარტიმარს, თავისუფლება ნიკას, თავისუფლება ივანიშვილის ხოეს. მადლობა. თავისუფლება ნიკას. ჩვენ არ